Segi oriata stertmețel și el Alexidem Gamus să tau și targmani, Platonis mi-a și de țerili. Pe sura ați îndelment gherați un ahe, da, tot aricos, camic urdam, uzhunis, am mărdașulis xonas, da, mă cos mărdașulis să sitcovi, filosofia araris, profesia, Isaris temperamenti da, ცხოვრების წესი. Da, mi-ar შემიძლია მოგაწოდოთ ცოდნის არავითარი ჯამი, მე შემიძლია განვგრძოთ ხოლმე რაღაც სრულიად ინტიმური, და ამიტომ გაგებით თვალსაზრისით სარისკო. Ეს გაგებით თვალსაზრისით სარისკო, ზუსტად ვერ ხვდები რას ნიშნავს. Ну, а კონტექსტი არის ამ თლიან ტექსტს საჭირო. Ალბათ ლელასაც უნდა ეზრუნა ამის გასამართავად, არ ვიცი. Ხო, ნუ ძირთად თემა ისე რომ მამრთაშვილი ამბობს რომ აზრში უნდა ჩავარდე, ანუ ცოდნა არ არის რაღაცა ჯამი, აკაც ჯამი ხო, ხო, არ არის რაღაცა სუმირება, აზრი, მატერიალური რამ აზრი, რომელიც შეიძლება აი ახადო ადამიანს თავის გავლო და ჩაუდო შიგნით. Ეს არის ინფორმაცია და ნებისმიერი ფილოსოფიური სისტემა, განსაკუთრებით პლატონისა, არის უბრალოდ საშუალება, რომ შენ რაღაცა ისეთი გაიგო და ამბობს მამრდაშვილი, რომ აი თუ შენ გაიგებ, მაშინ შენ გაიგებ იმას, რაც გაიგო კანტმა, რაც გაიგო დეკარტემ და ხშირად იმეორებს ამას. ამას უწოდებს აზრში ჩავარდნას, ხო, საუბრები ფილოსოფიაზე, იქ პირველი ლექცია არ არის შენახული, მეორე ლექციიდან იწყებ და იქ პირდაპირ ლაპარაკობ სწორედ ამ მადლზე. ეს არის მოვლენის, ხდომილების ფილოსოფია, რომელიც ცენტრალურია მე-20 საუკუნის ფილოსოფიისათვის. ძირითადად ეს იწყება ჰაიდეგერიდან, როდესაც ის ერეგნის სისტემას ანვითარებს. Და შემდეგ ეს მთლიანად მოდებულია კონტინენტურ ფილოსოფიას, განსაკუთრებით დელესთან. Და მამრდაშვილიზე არის, ესე იგი, მამრდაშვილის ფილოსოფია და ხდომილების შესახებ, რასაც მამრდაშვილი ამბობს, არის ერთი შესანიშნავი სტატია დაწერილი ინგლისურად არის, რუსი მკვლევარის მიერ, არის ასევე ერთი დისერტაცია დაცული რუსეთში, სადაც ასევე კარგი დისერტაცია, სადაც მამრდაშვილისთვის ცენტრალური მომენტი ფილოსოფიისა არის სწორედ ეს ხდომილება, გაგების შეუძლებელი შესაძლებლობა. Და არ ვიცი ხა ლელამ რატომ გააკეთა ეს მამრდაშვილს მიუძღვნა მის ხსოვნას, იმიტომ რომ მას პატივსემ და ძალიან და უნდოდა რაღაცით გაეკეთა, იმიტომ რომ მეშვიდე წელში პლატონის მეშვიდე წელი, სწორედ ამაზეა საუბარი და მამრდაშვილიც ამას იშველიებს. ესე იგი, პლატონზე ამბობს, ოღონდ ის გაკვირთ ამბობს, რომ პლატონი ამბობს, რომ მე არაფერი დამიწერიაო. ესე იგი, იმიტომ რომ დაწერა ნიშნავს, რომ ესე იგი, ეს არის რაღაცა, რაღაცის ჩაწერა, დაწერა შეიძლება, მაგრამ სწორედ აი ამ წერილში პლატონი ანვითარებს აზრს, რომ შეუძლებელია იმის ჩაწერა და დაწერა, რაც ადამიანმა თავისით უნდა გაიგოს. ეს განსაკუთრებით შეიძლება შეეხებოდეს იმათ, ვინც ლაპარაკობენ, რომ პიროვნულობა არისო ძველ აღმასში, ესე იგი ქრისტემდე, რომ ქრისტიანობა მოიცა პიროვნულობა, მაგრამ სწორედ პლატონი ლაპარაკობს სწორედ იმ ცენტრალურ მომენტს, სადაც ეს პელაგიანიზმი, ეს ერთგვარი პელაგიანიზმი არის, რომელსაც ამიტომაც უწოდებენ ხშირად ნეოპელაგიანიზმს, უწოდებენ თანამედროვე ფილოსოფიას. Pelagianismi არის, რომ ადამიანს თავად შეუძლია თავისი ცოდნით ჩასწუდეს რაღაცას. Შესაძაც აგუსტინე დაუპირისპირდა და ეხა ამის შესახებ რაღაცებს წერენ. Pelagianismis მეგონა საქართველოშიც გამოიცა რაღაცა. Მაგრამ Pelagis თავარი აზრი სწორედ ის იყო, რომ ადამიანს უნდა გააკეთოს რაღაცა. Თუ ხსნა მხოლოდ ღმერთში არის, და მხოლოდ ღმერთ შეუძლია გიხსნას, და ეს მის ნებაზეა დამოკიდებული მხოლოდ, მაშინ სადღა ადამიანი და სადღა მისი პიროვნულობა. Ეს პრობლემა დღემდე რჩება სხვადასხვაშორის. ადამიანის, ესე ადამიანის თავისუფლების თემა. Და მოვლენა ხდომილება სწორედ ისაა, რომელიც არაფრისგან არ უნდა გამომდინარეობდეს. Სწორედ ადამიანი არის გინდათ ღმერთკაცი უწოდეთ, გინდათ ცხოველ ღმერთი, როგორც ეს აღიქმება საერთოდ მითოლოგიაში. ნახევარი ღმერთები ვართ და ნახევარი ცხოველები და უკვე ამათ შორის გავდივართ ჩვენ და რაღაცას უკვე საკუთარ ნებას და საკუთარ პიროვნულობა იბადება სწორედ აი ამ ორის
ni momartebis ase segi romel mkhares gadao gadavikhrebit chven ai dges es magalitat ulindeba chven vart azia tu europa amas ar gansatskumt qela azia ari da qela europa ra realurat kho magram ak mtavaria romel mkhares gadaikhrebi shen intuitsurat qelani khvtebi amas romel mkharesas gadaikhrebi imto europa dasavleti ar aris adgindebareoba da ar aris motsemuli pasiulobebis ram jami da krebuli Cuela pe limba sa cum pasul este zahit, dacă nu este zahit, pasul este jam se zahit, cartul pasul este zahit, când este sașuale, romeli, romeli, cen, agața scaga gebineps, unicalus, da, agața hlebrus, da, Europa are smudmi, cana hleba, da, mudmi, ahlis, da, bade, ba, romeli, ahalic, suața are garantia rois, aricneba, sazianu. Magram, ducoi, da, mahlisken, da, I am, am risky. I said, toasas risk, dacă nu am gagebis toasas risk, sari scuari. Nu, risky sit coro cam mult, că pe risky am și la da grupos, nu cum am nici ei grupe, berim cereali grupe, mă gram și neagebe, arebs, da saboloci, șelba, e da grupo amao, șelba, e da grupo aico. Da, e sari, mă gram, da samut, că sta ciuciuheti, simbolul și cea de bule. Adamiani are spasul hizgeveli, cum ești verzi gatschoneps, da, verzi ceaga de ciuciuheti, Sare tot Jojo Hetis tema este iar o Jojo Hetim tlianat ma Moscu Cristem este gik anavis agar vardeba zalmamoreobita tik adamian mkhol sakutari rchevit archevanit sheleba ik mokhdes nu tavisi archevanim gagebut ro show pirispirdeba is rats kargia da mteli es meshvide tserili sore damazea tsud archevanze Sora ce va da, sudar ce va da, gagebi și uzlui blubaze, da, și asta zlui blubaze, tu și uzlui blubaze. Hosara m-am zgadeval, ari serti autorii, Christopher Watkin, om zic sau star, nu cum e hutitrelia, da, hutmetul gardi dam ce da, văd că e hutmetul meu unde vin, hutmetul gardi star nas, ivi ai colo, spate, ar ți gnie, dar omul sunt da, cartul lipsa aia, ca europe, le vivortoare au teorie, am pate, ar ți și platoi, dar postmodern am de cu ea țigni. Ale în care tari sunt mulți, se ghi, filosofiuri azri, s-a dat să-i tot da saluri azri, zganu tare. E signeva politicul azri, e signeva hatul azri, tu, nu, s-a tot adamiani, rogor, uitar de vor, cultura rogor, uitar de vor, da, ho, zale, la mitor, beuri ca o gevroba, da saluri, te-am dat ca și rebit, argosim, da saluri, tira. Da, e signi, nu s-o arăt, am istuit sunt condamero, nu era isvisa cac, surul liro, cargat, nu gaigos, da, hovit, asta n-a exact, nu ți-a s-a arăt la paracop, mi se istoria ze, e signi, m-a zdai, hmare, bă, nu ți-am patra signi, are, s-o ora, ora, a s-o tom s-o hutu gurdia turavața, nu, ce mi, ce, s-o da metia, ce mi, da, nu, cartul tu cargat, dai, bești, dar avața, cartul este tot în frugzelia, da, se știu, S-a luat ora sigur de gamu, ora se luba ora sigur de dat, am de cavitis. Ho, da, nu, e si kneba, sutkat, e kneba, da, ali e kargi, da, e si kneba, da, meni, da, și de voda, am ce mi-a sagat, ho, mas, eu zilea, cartul, eu zilea, da, ho, vertre și are, ce mă gram, nu, vertre cu ira și ho, și ho, și ho, zana, dula, ca ai tot hosta. Pas, e sot din eba, zale, am beuri rame, ca să cu trebitis, uțcotim din areba, la țarista, i cam am țic și nu la tocmai ca niște la platonic, dar mă cau să ucă, mețhamte sau cu nismul azron, un profesor pirul, mețhamte sau cu nismul lihanism, de Friedrich Schleier Maicheris, dar mă cât de buleba, Platon, se exagera, e s-ar da uțcă, am hold, e s-ar ughit haită, ulenis, gagebis, azi ce ceau ar nis ideea, e sarea, e smeut sau cu nis hol, e mai am de ciho, și la e mai hertanaris, da, e rogul ca nihilos, e platonis, Platon se segi, Platonis, e sarea și la e mai heris, nazri, nu cam nu se muli, autorii sunt hobi, de ce vitar mi-am leagut, ce hrăvor tar mi-am leagut, cât hrăvor tar mi-am leagut. Platonis, tchzule, bata, umetezi, aris dialogi. Tehnicura dialectica, a discusia tu camate. Ჩვეულებრივ სოკრატესა და სხვა ფილოსოფოს ან ათენელს შორის. Აქვს რამე მნიშვნელობა მას ჩვენთვის, რაიმე მნიშვნელობა მას ჩვენთვის. Მნიშვნელობა დიახაც აქვს, მაგრამ მხოლოდ მე-19 საუკუნის თეოლოგმა და ფილოსოფოსმა ფრიდრიხ შლაიერმაიხერმა, სხვადასხვა ამას მე ვასწავლებდი მადროვე ხავი, ფრიდრიხ შლაიერმაიხერს, შლაიერმაიხერს, აი ეს არის ის
ხმერთან დამოკიდებულების, ხმერთზე ჩამოკიდებულების ეს უმაღლე საფუძვლესი გრძნობა რო გვაქვს ჩვენ ღმერთის მიმართ, რომ აი რაღაცაზე ვართ დამოკიდებული ვიღაცაზე, რომ ჩვენ სული სიღრმეში ის რაც არის ყველაზე უფრო ძვირფასი და ყველაზე უფრო ის რასაც ჩვენ მთლიანად ლენდობით და ვართ მასზე მიჯაჭული, ამას ვაცნობიერებთ თუ არა. Ეს არის ღმერთი, რომელსაც მთლიანად იმეორე შენერ მეოთხე საუკუნის დიდი თეოლოგი პოლ ტილიხი, გერმანელი თეოლოგი. ამას ვასწავლებთ სტუდენტებს ილიას უნიში. ფილოსოფოსა ფრიდრიხ შელმეხა აჩვენა თუ როგორი გადამწყვეტია დიალოგის ჟანრი. შლაიერმაიხერი ირწმუნება, რომ დიალოგი უფრო მეტი იყო, ვიდრე ნაჭუჭი, რომელიც შეიძლება მოშორებული იყოს პლატონის ფილოსოფიის აზრის გაგების შემდეგ. ისინი ცვლიდნენ, ესე იგი პლატონის დიალოგებიდან გამოიყვანათ პლატონის პიროვნული აზრი და ამბობენ, პლატონმა ეს თქვა, პლატონს სწავლის იდეების შესახებ, პლატონი ამბობს, რომ პლატონის სწავლების მიხედვით ამბობთ ხოლმე, ეს კი ამბობს, რომ არ არსებობს ეგეთი რაღაცა, ჩვენ ვერ გამოვწურავთ მისი დიალოგებიდან მის აზრს და ვერ ასე დესტილიზაციას ვერ გავუკეთებთ რა. გამოხდას ვერ გავაკეთებთ მისგან. ესე იგი ტექსტი არის სამუშაო ველი. ეს ცელდება მთლიანად ანტიკურ და გვიან ანტიკურ ფილოსოფიებზე. აი ნეოპლატონიზმი შეცდა და რაღაცებს რო იძახიან. არ არის ნეოპლატონიზმი ეს სისტემებს აგებს იმის გამო, რომ იქ დაიბადოს რაღაც აზრი და მათ შორის ქრისტიანული აზრი. Ხერისათვის დიალოგი არის პლატონის ხელოვნების ფორმა და პლატონის შესწავლა უნდა დაუბრუნდეს იმ საფუძვლებრივ წერტილს, როდესაც ფორმა და შინაარსი განუყოფელია და ყოველი წინადადება მართებულად გაიგება მხოლოდ მის საკუთარ ადგილას და იმ კავშირებსა და საზღვრებში, რომელიც მას პლატონმა დაუდგინეს. ეს კონტექსტში რა, კონტექსტუალურად უნდა გავიგოთ. ეხლა მე ეს კონტექსტის შემდეგ შემოვიდა მე 20 საუკუნეში. მეტიც ეს სიტყვა რა, ეს ტერმინი. მეტიც დიალოგში მოსაუბრეთა სიმრავლე ახალ საკითხებს წამოჭრის. თუკი პლატონი თავად არ საუბრობს, როგორღა თუკი ამგვარი რამ საჭირო უნდა აღვადგინოთ მისი საკუთარი აზრი, რომელიც დიალოგის სოკრატესგან განსხვავებულია. პლატონი ხო სოკრატეს ალაპარაკებს რა, მაგრამ არის სოკრატე და არის დიალოგის სოკრატე, ეს მხატვრული სოკრატე. ხო, გამოუშ. რა ტირო და? ცხადია, მისი აზრი რჩება გაურკვეველი. ამასთან იგი ისე მოსინჯავს, ცდის, ავითარებს და აყალიბებს სოკრატეს სწავლებას, რომ მკითხველს არ ეუბნება რა უნდა იფიქროს. ამიტომ დიქტატს არ აკეთებს რა. ამიტომ პლატონის ფილოსოფიის ჩვენ მიერ ზემო წარმოდგენილი მსგავს რეკონსტრუქციებს ყოველთვის ექნება ბრალი წაყენებული დიალოგის ჟანრის გაუთვალისწინებლობაში. პლატონის მაგალითზე ვხედავთ, რომ ჟანრი ფილოსოფიისათვის ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც ლიტერატურისათვის და თუ პლატონის დიალოგები ხელოვნება ინტერპრეტატორის გამომთარგმნელის მიერ წაკითხვაც უნდა იყოს ხელოვნება. ეს არის რასაც ქრისტოფერ ვატკინი ამ შლაიერმა, ესე იგი ჩვენ ყოველთვის უნდა ახლებულად გავიგოთ პლატონის ნაწერები და ეს ვამბობ, რომ ეს პლატონის ყველაფერ დანარჩენსაც შეეხება, არა მხოლოდ პლატონს. ხო, ეხლა ლენამ რატომაც თარგმნა ეს, მე არ ვიცი, როგორც ვამბობ, როგორც თქვი, შეიძლება ეს იყოს უბრალოდ მამარდაშვილის პატივცემისგან გამო, ან შეიძლება იყოს აქ არის პოლიტიკაზე საუბარი და შეიძლება იქ იყოს რაღაც ასე აფორიზმული სახით რაღაც მოცემულობები. ოღონდ ერთი, მაგრამ მეორე მხრივ ეს პლატონის ფილოსოფიის ერთგვარი ძალიან კარგი შეჯამებაა შემდეგ ეს სკოლებში მოყავს ვიღაცების აზრი, მოყავს ლელას და იქ არის, რომ ეს საკმაოდ კარგი შეჯამება პლატონის ფილოსოფიისა. ესე პლატონის ფილოსოფიის გაგებისათვის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან კარგი ტექსტია, თარგმანი ძალიან კარგი. მე არ შემიდარებია ბერნულ წყაროს, სიმართლე გითხრათ, არ ვფიქრობ, რომ საჭირო იყოს.
Da, nu, gavitrot. Aia care se ertima, că tot tu pierd, mi-e ragat să-i gau hazete, nu e să fie random, nu e să gau crepite, ce am trăit, rat, hazug de haza, homi, da, mi-e ragat mai sus, rat, gau haze, și mumi, ce ragat să zicem, când homi, ce ați ramez, are ba homi, zog de armez, are ba homi, da, scolioze, mi-o ați ramez, tu mi-o ați ramez, mi-e maxenebs, agram, aspicrou de mașini, zog de ruie, vixeneb. Homi, mai ce ați ertat, că e hovot hazim în casă. Amis cam. Ei, pardonit, ești. Mima ce era obișnuit, polis, acum tu s-a martorit, schore, bidan, s-a martorit, ești, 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 Taurubă, nu ți-au scos calax, magram, și el va avea 10 galaxe, toți roții, na, heli suplubă, s-a ajutat, ocrut, mogă ciunut. Da, anecdote, țari, s-a mișe, s-a hefis, cu evo, da, hom, tiro lui, erti, episcopul, si mitropolit, berzenim, s-a berzenit și eu, ima și eu, Stambul și eu, tu s-a arătat, s-a pașam gaiara, da, erti cali sulot sau da, ora, sultan magaiar, sulot sau da, ora, și no, Hubert Madagus, o zdit, haz, gazhoros, pe dinieri, ha, da, au cu da, ora, e cristiani cali, ra, ne, tu s-a sus, da, ca mă utharo, și no, babu, ca da, s-a zagel legație, ho, ra, to s-a colo picro, di trudi smok de bă, rodi smok de bă, di ce a zagel de bă, o s-a ro, care la tiho, s-a da, mog da, da, mă uit, mama, și ni ora. Tu mi-ai imaginat, lot sulot, de izchid, oare se iho, mama, și ni, babu, și ni, mama, și ni, Vedem, agaze, o luțul auditor, da? Vom alega de șende, da, vine mă uite și hoa, da? Izga, iz, mogu da, da, ca și mă hoide și ghidă mama și se oare și hrană hoda, cu vedem, adit, ca zgat, scolos, nu le rogor ce ce se, ce nu mogu da, vi șende, oare și mă va. Ho, e se ghe, a care îți pasă că zgălă, baro, i se una mă excel, da, mi-a nebino. E scola pe rom, da, vina, că e chide, beuri, scola, am goari, arățurilmani, arățurilmani, șem zis gda, Da, am borotebas ca nu e de zis, e ghici de bani, dar mi-am se setit, am zis, că pot, s-a ajutat la perioada când ai mai trebuit să dacă le uda, am zis, tu te-ai atenit, e hodec, Siracuzia la parec, Sicilia zia la parec. Ai zis că zgnova e upleva, ai magazin, unde dacă e upleva, zis că zgnova, să o curăp, Putin, unde dacă e acum de polit corectură, baze are, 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 nu, mai era ca să șin și unde, ți-o dă zgnova, discas, ai șin și sindicional, că de zvamă, dar și ulei scrisă ta, nu se mai zvamă. Arăța, unde e și era gata, tic, smena, unde acum, deci era hoari muscaluri smena, se are arăța neobrii smena, e da, unde și ai găzis, se are arăța la țara zgariere. Rați ca și ezi zgrebă, tunța, imareul droșii, pe urmă, mi se tihdevă, dar rați ca și ezi zgrebă. Ana Gasakverianu gadatrialebe bishanashi zogierti tavis trebze gansakutrebi dzliera didziev shus. Da vainc vinc mashi martulovashi dabrunda didis umireba gamoichi. Okay, ekhno es konkret esegi. Es ambos ro gadatrialebe sunats archenobis me isats sakartoshi problema mok, kho? Da isa jen shevardnadzistebi, mere mishistebi, me Misha adam titon Misha ekha revanshi umdat Misha imto umdat ro movides da revanshi Ai gos, pe un șicau cu strogura, este pe un șic. Revenge. Onora, șuridius, concepte de ase șemne, da, nu, girci gamu, deci, ma gândeam, am zis, agar guinda, ai, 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 Tațărilii canonică au postul de dat gneoba ahali megorești în zânei cu martiri. Arțhua ahali megorești în zânei cu martiri. Tațărilii canonică au postul de dat zneoba dacă nu da. Canonii avar canon, ce rog zah, trebuie un canon. Zneoba dacă nu da, zneoba s-a pus el ia canonis. Ho, mă gândeam, nu, mi-a mai înțeles, velodiu, mă da, velodiu, s-a cum să-ți hel, s-a cum să-l dros. Ok, nu ai voie, n-am mie nebisetit, rumeli, a mie nebisetit, uhero, heda, gașe, murat, scădeva, i s-a uțumbat, mai înțeles, da, i hos, am spus plutarche, ți-am spus, și am de gro, politica, o, e sarariu, bro, tu ragați, ca a chetiu, da,
Vali moi xade ertxel da samo da umte ichorobis tsesi aris mamardashvilas ta samos is citata moiqvanime. Tina ragats gadatsemato rats kvies cha. Mudam velodi sakmitsis khelsa qvel drosu. Ese igi megobrebi unda sheezinao, magra megobrebis gachena ar ari mit upro zinal tsarmedgina rom sheezlis sakmis sakmis surat martos megobrebisa da ertguli mokavshirebis garishe amis gaketeba sheezlobeli iknevoda, kholo mati pona ase aduli ariqo. Ragan chven polisi poliția, agar cine poliția, agar scolul, dar mamă mea znita de ce ulei bebit. Asta e Gregori, Sakmia, asta e Gadamie, Chokuga, Gimtkacia, Partie, Pina, Romeza, Arikare, Pilik, Megobrebi unde e Zebora, Megobrebi unde e Zebora, mele, vamo, taj Cristianova, Moitanova, Iese, Mutka, Tavis, Mutsafe, Skunce, Megobrebi, Hrade, Ce, Mutsafe, Gagara, Hrade, Platon, Tanaris, standardi, Ugedare, Bulli, Cristian, Hutia, Tasic, Lisi. Îmi dau rola să mă vinzi caricatura sa, că te vin Platon, îți gândești, tu ești filosoful sebi, îți morți un zura geași de scoibida. Dar mere, mere, tau se schmian am caricatura, dar nahe am agrebi, vor ce, da, dar rog, ha, ce am zis, nu a câte. Da, da, ho, ti se tira mi, ara, ce, nu a câte, zruse tira, džerki de omisa am dat, e zaramoi, ca și. Nu, ma, ah, ne, au, e ce, da, virze, da, ah, nu, da. Îmi spun că trebuie să doresc dai năcoș, gangzoba doba. Ai scăzut și vistic necesare, dați-ți liare. Mă rog să văd câteva atunci. Tu te morți unde? Magra, mi-am spus că ar găsi drumul pentru caricaturile de hotă, sau filosoful se pise. Am adică ei culese în filosofie, zbolunde. Da, ei că mereu tău își zdrăgă să zâmbos. Ho. Zavolot, cuela am jam de poliție, ce s-a făcut, dar oi scuieni rom, izin în ciuda darea, mă scobili, mati ca nu nebi titkmis, ukurne belia, turaga sau țara mă mumza de bam, pet tanertat, s-a cum s-a ușurat. Ho, es momenti, culau ce deva, e surplus, e mereu am oprua, e movlina, e bedi knema, tura, mă scoai knema, e ce nu dai, o mumza de bul, zad unda, ai mudam velot, s-a cum s-a făcut rost. Titul e ademeni, am pus, ai mei patara cațion, Mear mehem, ara, ierte, era ce ce gulia, gava că tot, tamere s Cristianul Bășcan, metania era sa-ți cuia. Se ce unde ai cum zadi, mi s-au tis rom, șenșira, ața da, e batus, da, gacites. E sinergiul lui momentia, da? Sinergiul lui momentia, rodesa ce nu da moem zadom, tu raga sau țarma mu zadeva. Se era și el lui cu sau țarma mu zadeva, acu că și să-ți leveli icneoda. Verzul textis nahua, asit cu amu zadeva, da? Am bedi, romele mirari, bedi, tu hoedria, tu im armenii, tu romele, romele, tu e canshole de ne. Terminul ce el, mai degrabă, de ucurnebeli, am avut dros, a terapeuto, a riberzulat, terapia era asta, dar tu, ucurnebeli, a sincer, zic, vei garga în curna, ca un nebi ucurnebeli, ai unde zic, ce rundă, ragața, gațcate, da, ahlina, gacate, des, ai carul zic, tu, ragața, sau o să rom, o za deba, e zra sincer, sunt o za deba, rom, zadunda e hoi, mi s-a zis, da, bedi ta ne, da, da, am avut așa, zadunda e hoi, bedi sunt, am avut, zic, ragața, gare garnizala, zic, madli, razet, zic, la bargă, da, e zic, madli, da, gare garnizala, sa șoale, bi, ce i le bar, ragața, terapia mohtes, ho, nu, e sa ris, edgar, xnelis, Mudmivi molodin, ragaț, gmerte biciare, izgare, gnulițare, izmar, am avut dros, vom zade bulițul da ego. Zegi, ak, soletis diopizitii izmi, rasa cu zahi, čuen, o Adamian, vom zade bulubă, da, Adamian, endivers, Adamian, cdelovas, da, Adamian, disciplinans, ale a didi roli, ak, da, isa, roșași, rași, ziba de ba, Adamian, spiro nulubă. Ez gansa, cu trebuie te hebat, ai zizulas, izmi, de vreo, da, eha, rog, ahtenero. Titko sa, ja, romele, treda ga me lanzhaven, berzunomaz da neoplatonizmus da, titko sa ragaca ahali se ti shemoitana, opiru neba manam de ariko da mere uco kristianom arsaidan ga ačina, da ami tutu ar mojina tlebi, jojo heči mi de. Ho, nu da, ho, des, ho, da, rom Adamian ta modgma bolotebisa ga namdula do ver gantavis ubdeba. Ho, ok, da, betan ertat ase gaqt izulebuli ceshmari filosofiis sasakhelo de metko rom filosofia dagvanakhebs qoveliwe sad samartliania sakhemtsipo da kerdzo pirta sferoshi. Da samartliania sakhemtsipo da kerdzo pirta. Da rom sferoshi damatebulia targnelis mero azri igos. Da rom Adamian ta modgma borotebisagan borotebebisagan au amaze, amaze, filologii vii ambezate, hau, rog, și el va borota bebe, borota eba, că n-a sacma de seara, tu vei ca și ea, că ne vine, tu ți-o tindu-nați filologia aici.
Leila, magra Leila, nu mai ești filosoful textului scriitor, mai ai idiot cartul filologie, romanul 89% e vera persoană ca agi. E gramatica, e să smindam, șanic. Dar am adam i-am tam odgma, borot, e bisa ca ne-am dulat, e ca n-tavi subteba, e nushmar, o saxu, ca n-tavi subteba. Am nu se vrzuie în zale, am filologie, cartul filologie. Ganta, gatavi supleba, are gatavi supleba. Sanam sahemțipo martuelobaci, armule nisini, vinți țora da ceșmaritat filosofosobe. Nu vinți tro filosofie, tare, filosofia, țora bisezi, azum nebo. Da? Ok, da. Atlantic Care, movidado. Ok. Da. Ok. Sanam, sakat se martuba jar mole nisi ni vistola da ceșmat filosofer ar polis ta khelisupani ragats khtaebrivi kangebis khel sheqobi ceșmaritat ar i filosofosebel. Edi sherchelize saaks erti tlian lekcia ro ai okropir saaku iset brzeni ragats ona tkva miro tito boloti adamianebis ki soger siketes ambobeno da go boloti adamianebis khtebian gmertis გამტარებიო რა ესე იგი ღვთაებრივი ნების გამტარებები და სასიკეთო როლს თამაშობენ რომ და ესო რო გაქონა თქვა მიო აუ და ეს საიდან ღვთაებრივი შთაგონებითო და რაღაცებს ლაპარაკობს ეს ის აგერა წერია შეგაიგაცო ამბობს რომ შეიძლება მოხდეს ისე რომ ღმერთმა მაინც ინებოს და იმიტომ რომ რატო რომ რაღაცა სასაული შეიძლება მოხდეს და ღმერთი ჩაერიოს და ღვთაებრივი განგების ხელშეწყობი ჭეშმარიტად არის ფილოსოფოსებენ ან ჭეშმარიტად ფილოსოფოსებენო თავის განსწავლულობის და მომზადებულობის გამო და ან და ნუ რაღაცა მოხდება სასწაული ღმერთი ჩაერევ და ღმერთი ყოლის შემძლია რაღაცას იზამს ხო და იზამს რატო ახლა ამ ადამიანთან სასიკეთოდ ხო რა პოლისის სასიკეთოდ იზამს ესე იგი შეიძლება ვიყო იუდა გამოიყენოს ან ფარაონს გაუსასტიკა გული ან კიდე მე აბრაამის მანამდე კიდე მანამდე ხან სარა სამჯერ მიათხოვა ვიღაცებს იქაც და შემდეგ ესე იგი ისეთ ადამიანებსაც კი რომელი ადამიანებს ღმერთს უპირისპირდებიან აბკუდოსო და რის თუგინა და ასრულებს საბოლოო ჯამში ღმერთის განგებულებას და ღმერთის ნებას და რა უნდა და ხამას განსაკუთრებული შთაგონებულობა იმასში აქ ჯერ ბიბლიაში წერია ეგ და ნუ ვინც კითხულობს ბიბლიას კაი ნუ ოქროპირი მიხვდა გენიოს მიკერავ რო არ არის გენიოს გენიოსია მაგრამ რა საჭიროა ამის ხმარო ესეთი არავის არსა და არაფერი არ უთქოს ეს დიშე როგორც აკეთებს და მარტო აი ამ ღვთის შთაგონებულ იმასზე ოქროპირის არა ჩემო გარკვე 5 და 6 საუკუნით ადრე ამას ქონდა რა ქვია აგერ პლატონს და დარწმუნებული ვარ ეს იმასთანაც იქნება სხვა პოეტებთან არა მარტო თან ბერძნების არამედ უამრავ ამგვარი ზნე ჩოულებისაგან გონს ხო ვერ მოეგება ვერც ერთი ადამიანი ცის ქვეშ მცხოვრები თუმა ციყრმიდან შეეჩვია ვის აქ ასეთი საოცარი ბუნება. ესე იგი, თუ ბავშვები სიყმიდან არ გაზარდეო, მაშინო, ანუ და მოყავს აი ეს ხო ამბობენ რომ აი გარყვნილი იყო ძველი ათენი და გარყვნილი იყო მთელი სოფლიო და ამ გარყვნილებაში უცებ დაიბადნენ წმინდა ქრისტიანები, თორე დანიშნეს ყველა გარყვნილი და უბედურობა იყო. რომ არავის აზრად არ მოსულია რომ აი სხეულის წვრთნა და დისციპლინა იყოს საჭირო იმისათვის რომ აზრიც გამოწვრთნილი ყოფილიყო ეს ხო ქრისტიანობა მოიტანეო აგერ პლატონთა წერია ასეთი ფიქრებით გამგზავრე იტალიასა და სიცილიაში ეს ჩემი პირველი მგზავრობა იყო როცა ჩავედის უარ მომეწონა ცხოვრება რომელიც იქ ბედნიერებად მიაჩნდათ უხვი იტალიური და სირაკუზული ტრაპეზები დღის განმავლობაში ორჯერ მეტის მზად რო ცხები და ღამე მარტო არაზრო გძინავს ნუ სექსი ესე იგი არც სხვა ჩვევი მომეწონა რომელიც ასე ცხოვრებას თან ახლავს ამგვარი ზნე ჩოულებისაგან გონს რო ხოვე რომ მოეგება ვერც ერთი ადამიანი ცის ქვეშ მცხოვრები თუმცა ციყრმიდან შეეცვია ვის აქვს ასეთი საოცარი უნება ესე იგი ადამიანის წვრთნა აუცილებელია ბავშვობიდანვე დისციპლინა თავიდან თავაზე გადაცემა და ასე შემდეგ ისიც ის არც დააპირებს ოდესმე კეთილგონიერი გახდეს იგივე ითქმის სხვა სიქველეებზეც ხო ვერც ერთი პოლისი როგორი კანონები არ უნდა ჰქონდეთ ვერ ჰპოვეს მოსვენებას როდესაც კაცებს გონიათ რომ ყველაფერი ფუფუნებაში უნდა ხარჯონ
და უკმად იყვნენ ყველაფერში გარდა კარგი ჩმასმისა და სიხარულის საქმეების გარჯისა. კანონზომიერებ რომ ასეთ პოლისებში არადოს წდება ტირანიების, ოლიგარქებისა და დემოკრატების მონაცვლეობა, ხოლო მათი მართვა, ხოლო მათ მართველებს სამართლიანი და კანონიერად გაწონასწრებული სახელმწიფო წყობის სახელის გაგონებაც არ შეუძლიათ. ესე იგი აქ მოითხოვს რას? Მოითხოვს რომ თვითონ მოსახლეობა იყოს ესე მოქალაქეები იყვნენ სწორად აღზრდილები, ასე თქვა და სწორი დისპოზიცია ჰქონდათ ტალანტი სულის განწყობა, ცხოვრების განწყობა, ფასეულობები მათ სწორი. Торе, ту адамяс უნდა მხოლოდ კარგი ჭამასვა და სექსი, მაშინ ამ ადამიანებს ტირანები, ოლიგარქები და დემოკრატების მონაწილეობა. Და ამ ტირან აქედან ვერ ამოვდივართ, ხო, ჯერ ჩვენ ხედავთ რომ იქ რაღაც ყავს ტირანები, ყავს ოლიგარქები დღესაც და ყავს დემოკრატები, ესენი ცვლიან ერთმანეთს, ძალიან ადვილად ცვლიან ერთმანეთს და ხედავთ რომ დღეს დემოკრატია ძალიან უჭირს. Სწორედ ამ ტირანიასა ოლიგარქიასა. Ну, ამას უნდა და არისტოკრატიის გაკეთება. Платонс, ну, это вообще зло, да, было с майс демократиязе шечертне. Ну, сабло джамში демократия საუკეთესია, და არისტოკრატია ვერ ხორციელდება. ხა სად ნახავდნენ ფილოსოფოს და რაღაც. მაგრამ აქ მაინც ქვედოფენა ის არის, რომ უნდა იყოს ერთი მხრივ მზაობა მოსახლეობის, ოქალაკეების და იმ შემთხვევაში მეરે თუ არის ცუდი მართველები ყავს, რაღაც ღმერთის შტაგონებით შეიძლება მოხდეს ისე, როგორც ამოს იქ თუ ღმერთის შტაგონება არ მოხდაო. მოხდეს ისე, რომ ისინი ეს მთავრები ღმერთის რაღაც მეებად იქცნენ, იარაღებად იქცნენ, თოჯინებად ასე თქვა და მათ ბოროტებს მიუხედავად მაინც გატარდეს საღვთონება, სასიკეთონება ხალხისთვის. მაგრამ თუ ხალხი არ არიან, მაშინ ვერც ის თავრები ვერ უშველია, არც კანონები უნდა, რაღორი კანონები წარმოა კონდე და რაც არ უნდა კონდე და არაფერი არ შეიძლება, იმიტომ თვითონ ხალხში უნდა იყოს, ესე ერთი ხალხი უნდა აღიზარდოს. რაღაც ეს ორმხრივი მიმართულება არის, აი შეხვედრა საღვთომატსა და ადამიანებს შორის. თავრობასა და პოლიტიკას შორის ეს მუდამ თანგაზლებს ძალიან რა ფილოსოფიას და ამის ნიადაგზე ჩდება მე ქრისტიანობა. ოკეი, მე რაღაცებია კიდე ხო და სიქველი უფრო მეტად ყვარებოდა ვიდრე სიამოვნება, ხო? გადარი ნაწილი ეცხო ხო მე ერთ-ერთ პიროვნებას რომ სიქველი უფრო მეტად ყვარებოდა ვიდრე სიამოვნება. ზოგჯერ ადამიანს აი როგორც იქ შეგეზიზღა ის რაღაცა ცუდი მართლობა სიცილიაში საზღარია, როდესაც უყურებ მაგალითად ჩრდილოეთ კორეას ან რუსეთს ან აი სადა ფუსეს ვინც იქნება, მაგეზიზღებოდეს და ხოლო ეს ზიზღის უქველობა, ესე იგი ფასეულობა სიქველეს ხმარობს და არა სათნოებას, სწორი აქ სიქველე უნდა იყოს. ვიდრე სიამონებოდეს, სიამონებზე მაღლა უნდა იდგეს რა, მაიც არ აღარ ხმე მე რაში მაინტერესებს, ბიძინა იქნება თუ მიშე იქნება მე ვიყო კერგე ძმა. ოკეი. შეიძლება უცო დიონისეს ყოფილიყო, თუ კი ღმერთები შეეწეოდნენ. ხო, თუ ღმერთები შეეწეოდნენ დიოს აზრით, ხო, ესე იგი აქ არის ლაპარაკი, რომ გაზდიდნენ შემდეგ ამ თავარს. რაღაცნაირად თუ დიონისე მოინდომებდა და ღმერთებს თუ შეეწეოდა, კვლავ მეორდება ის, რომ ადამიანის ერთი მხრივ ცდელობა და მეორე მხრივ ღმერთის დახმარება. რომ სისხლისა და სიკვდილის გარეშე, იმ ბოროტებათა გარეშე, რომლებიც ახლა მოხდა, მთელ ქვეყანაში დაამყარებდა ბედნიერ ჭეშმარიტ ცხოვრებას. ხო, ნუ მას უნდოდა რომ ესე ყოფილიყო, რომ თუ ახლა ამას დიონისის შემთხვევაში მეახსენდა, ესე იგი თუ ნორმალურად მოიქცეოდი ფილოსოფოსობდა ეს დიონისე, რომ ეს მე ტირანი გახდა. და მოკლა ეს საერთოდ ეს დიო დიონიც მოკლა შენამ დიონისიომ თუ ეს მოხდებოდა მაშინ ბევრი სიცხლი დაყარდებოდა ბედნიერ ჭეშმარიტ ცხოვრება და არ იქნებოდა საჭამდე სიცხლის დაჭერები და რაღაცები რა ესე შეიძლება რევოლუციების და გადატრიალებების და სიცხლის ზღვის და ამ უბედურობის გარეშე რაღაცის გაკეთება თუ ადამიანები იქნებიან კეთილს ინდისიერი რა მოკლეთ რა data ra upro khel sakardos davlodeba zoged rats zakhlokta ema gamo gargona kho no es mi ambos mizes tavsi martebs ato samje chavida re sicilijashi da ertkh chavida zrus gamo aktsia me orjel chavida zrus gamo aktsia da keda me samje chavida me plat kho da es platon kho da მაგრამ ის ამბობს აი ხელსაყრელი დრო მე ამბობ რა ქრისტიანობაში არისო კეროსი და ქრონოსიო და კეროსი არის სწორედ მომენტი ხელსაყრელი დრო რომელშიც შემდეგ უწებ აფეთქდე მე ქრონოსი და კეროს დელესაც აქვს მასა მიმართებაში რა ქვია
მოვლენას თან მიმართებაში, მაგრამ ო ეს ქრისტიანება მოიტანეს ეს და სახარებაში წერიო და აუ და აგერარი და პლატონს უწერია აგერო ხელსაყრელი დრო, ესე იგი კეროს დგადგა, რა მოვიდა დრო, დადგა ჟამი რა. ოდესაც რაღაცა უნდა გააკეთდეს, რაღაცა უნდა მოხდეს. იესოც მოდის და ამოს, აა დრო მოვიდა, სასუფეველი ჩამოდგა. ჩამოდგა არის რა, ენგისე. ენგისე არის ჩამოდგა ბერძნულად და ნიშნავს ენგისე აი შეხებამდე მოვიდა, შეგვეხო რა სამწუხაროდ სათაშო. და შეგვეხო და ნუ სწორია რა. ეგრე არის. ხო. შეგიხო რა და შენ გაიწვიდნენ ერთ ინგლისურ თარგმანში ეთ ჰენდ ქართულში ახლოს არის ინგისე არის ვაფშე ჩამოდგა ჩამოდგა სასუფეველმა და ანგიზო ბერძნულად ნიშნავს ასევე შეხებასაც ფილოსოფოსები და დიდი პოლისების არქონტები ერთი და იგივე პირები იქნებოდნენ ნუ ეს მისი ისინი არის შენ მოგივიდა ეს წერილი გავაკეთე დაგხდენება რა. რა გამთან. ვიღაცა ვერა ეზონში შედის. აა. მეხლაკენი? ხო. ხელა. აა მეთქი ბიჭო. ხო, ნეისა რა ქვია. არქონტები, არქონდე არის მთავრები რა, არქონ, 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 ანარქია ხო გვაქვს სიტყვა. ეგ არა ანარქია, ესე იგი მთავრობა და კანონები რომ არის, არქი არის არქელაოსი. არქელაოს ნიშნავს ხალხის მართლს. ხო და ფილოსოფიის არქონტები ერთი და იგივე პირები იქნებოდნენ. ხო ეს მაშინ მოხდებოდა თუ ეს ვიცით ხო იქიდანაც სახელმწიფო დიალოგი სხვა დიალოგი და ჩემივე თავის წინაშე ძალიან შემწყობოდ. ხო ეხლა რაზე არ დაზე დაბრუნდა და მოკეთ იმაში პლატონის სახელმწიფო რომ თავდება ნუ არის მითი თავდება ერის ერი ქვია ერ ის არის ერთი კაცი რომელიც მოკვდა და დაბრუნდა რა იმ ქვეყნიდან და მოიტანა იმ ქვეყნის ამბები მაგრამ ანამდე არის რომ ესე იგი გამოქვაბული სამბავი რა პლატონთან ხო აი რომ რაღაცა ძალით ადამიანი ნუ მიბუნები არიან და ხედავენ მარტო აჩრდილებს გამოქვაბულში და შემდეგ რაღაცა ძალით ერთ-ერთი ადამიანი კისერი მოუტრიალდება და ამოიყვანენ შუქზე რა იქ ისეთი სიტყვა წერია აი აგიტაცია რა იქ მოგვიდა. აზრში ჩავარდის ის არის რა მომენტი აკაც ამბობს პლატონი და ხო ეგეც სიტყვებს იმეორებს და იქსა იქ აქვს ეგ მომენტი რა და მე რომ უნდა დაბრუნდეს უკან რა და თან ამბობს რა ზე დაბრუნდე ბიჭო ისინი არ დამიჯერებენ მომკლავენ წემენ ვაფშე შეიძლება და რა ადღით და საერთოდ არ დამიჯერებენ თან თულა მოკვდები თან ამ მაგად რა გააგებინებს და სხვაგანაც ამბობს პლატონი რომ ერთი არისო რა გაიგებო შენო მაგრამ მე მეორე არისო როგორ შეინარჩუნო ის გაგებაო და მესამე რო სხვა როგორ უნდა გააგებინო რა ეს კი რაღაცა ჩაწვდი მაგრამ მე ის უნდა გაიგო შენ თვითონ რა აი რა იხილე რა ნახე გაიაზრო ხო იმიტომ ისინი ხედავენ და ვერ ხედავენ ხო არის ახარებაშიც შეიძლება ნახო 1000 საული შეიძლება ნახო რაღაც უცნაური რაღაცა მაგრამ ვერ გაიგო რა არ გინდა რომ გაიგო იმიტომ რომ ერთი არის ხილო მეორე აი მის გაგება და მე სხვა როგორ გააგებინო მაგრამ სხვა როგორ გააგებინო ამის ზოგჯერ კი არ აუცილებელია ესე იგი სხვა რო ეცადო სხვას გააგებინო ეს იმიტომ რომ შენ გაიგო რა მე რა მოკლედ რა ესეც არის ესე იგი ეს მომენტიც არის რა ამიტომ არის წადი და იქადაგეთ აი რაღაცას რო გაიგე მე გინდა რომ სხვას მოუყვედა ელაპარაკო და გააგებინო იმიტომ სხვას თუ გააგებინე მაშინ იგებს შენ საბოლოოდ ეს მოციქულობა შეწავე და მოიმოწაფეიც ამ ეს ადამიანი ბუნება აქვს ერთ მაგაც ამოს პლატონი შემწყვობოდა მე ვარ დავრუნებო ყავი შემწყვობოდა ну и მეგობრებს უღალატებდი რაღაცას და არ მინდა იქ ხომ აი ზიზღი შერწყენა სინდისზე აქ ლაპარაკი რა მამრდაშვილი ამბობს სინდისის დრამე ან გაქვს ან არ გაქვს თუ არ შეგწყვა თუ არ შეგეზიზღა უყურებ მაგალითად საქმე პუტინს და არ გეზიზღება ხო ну უკვე ну რა ну ვერ შეგაზიზღებ რა ხა ამაზე მეტი რაღა უნდა გითხრა ხო რაღა უნდა დაინახო ხო ამიტომ აი დრო და ჟამის გამოცნობა ისწავლეთ რო ეუნება იესოც რო ესე რომ დაინახავ რაღაცას რა, ნუ უნდა იგრძნო რა. ნუ სინდის მომნა გითხა, სინდის კიდო ბერძნული სიტყვა. ხო იცით რასაც ნიშნავს, ცნობიერებას ნიშნავს. და ძალიან შემწყობოდა საკუთარ თავთან ვერ ვიცხოვრებდი. ჩემი თავის წინაშე ძალიან შემწყობოდა.
Vihața se scobă de mezobele astea, de care am etitor, a cât se vikne budio, da? Da, sicvele unda gercinosu. Am spus. Ia se dic, ceria, unda da brunde cu Socrate, am spus, unda da brunde, mai înțeleg, da, mai acam vops, ai am da brunde, bis motiv, da, motiv, slu, este că scoane dar ce gilde, am dat și rumeni, zic, au dat scoane dar ce. Rata, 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 Ei, așa e. Da, cămău vedi tirani își care moș, romelit chance, arți chem citrups, dar arți me, chem pe ori puta. Să gîzi te răgăsi sulu legavo că tu tirani tirani zrau na gava că vino te ani mașit cerci că să aștept să poți. Tu tirani zgâi a pei argamu. Ai că naval niro da obrum da, că te ții căci moxta. Rusici, hola, samartle an gâmp să ce? Ramdea de zis, s-a arătat Adamenul și s-a rășit să zilem. Să-i șen, șenim hridan Adamenul tuna, maximul tuna gaaketo. Dar mere, dar gebotura s-a martleanul, bă, martla s-a martleanul, gam, ortor, gam, moa, e sucue, chidezam, e machivel tanațar, hocul a persoa sau lui prinț. Nu o să-ți zic, sunt tubedi, tubedi, scoane, da treia la pergeșurile, bă, nu s-a văzut nici bedi. Filosoful se scoedri. Și am văzut movica de vali, zevstis, stumar maspizilobis, parolis, sina, și da un ciclot gaviare, gaviziere, filosoposis, huedri. Romeli, da sa zrahi gahte boda, tuki modu nebuli, da și nebuli, tu circuls, ciam. Eze gheari ram huedri, romeli, și șenșeg nebuli, ce diha. Zegi? Și ni hoedrițchi rațari, și ni bedi rațari. Ima și înșe că ne blot ihep și în tauză. Unul în celul, mă ghitanos, sigur de li, ce am machina, mă gulesc pe tot. Vă stă la țhorub de ca act de scala chidele, eu ta țhorub de la cuia. Ce are scat să-mi ta țhorub? Patiu ce mult mă cala că Platon, ce are scat să-mi ta nați horeb, dar imi ați ce am. Este Iran, era. Hoda, s-a mărtleat, că am să ce eram de ce serțul, dar filosoful se scoate, că au zis, e ghit ca tu, cu apșiu, n-a dat vreun, de se agamă cu apșiu. Rom, n-a dat vreun, cu apșiu, cu apșiu, cu apșiu, cu Alibaba de ormuț, ca ce aveți poți. Romul, de asta zrahi gahde buta. De se ghit, tu filosoful se scoate, filosoful se sabam, se adomă, se amă, Heidegger suche, ne brau de batmere, m-am mărdașut. Ro, Heidegger, eu pașistic gahda, vreau. Da, care de soret movale, tot sub zis, vali soret, imaš eu, drose, droși ca aercosul, da, se ca aercosul, uite, ai, tros da jami ca moița, ni tot, izvamos, sahar, ai, filosoful se mă soret, e ședzlu, nu da, soret poziția da, e ca, da, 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 e ca, da, e ca, da, e ca, tira nebis, tona, izule, bas, da, ți-e na caria. E bizina, e tho, srava, da. Care ca michete, da, ca o gedere, da, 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 Tai ca chma. Este chmiz dar chiar am evans evaru. Platon urcele mea chme psena da. Platon urcele mea. Ok. Ori clasi monsesto. Oh, Exiarul argument. Adreul n-a înclasat în condare. Bioetica, da, geana mi se scot din bioetica. Avei remains, nu, ar mai interesa să armi cu acest bioetica, dar dacă ți-am rog, urs, hedau, e mai interesant, actualul tema.
ეს გადანერე გადმინერკოც ხო საქართველოში პარის მოხდა პრობლემა მოხდა და მის ფილოსოფიურად შეფასება ხდება ამორტები ისიმე მისამე ისათი რაღაც ოკეი რა წარი ხო ტირანების თხოვნა იძულებული წინაყარია დაერხა ხმა ხმის დაარხევა რა ხმას რო გაგიწელებენ აი ეს შანტაჟი შანტაჟი კადრების გავცელება და რაღაც რო ხდება და კადრებით რო გოგიაწულაძის რო era როუკეთეს გოგიაწულაძეს ანი მინისტრის მოადგილეს თუ მინისტრი რო იყო საგარე საქმეთა მინისტრი ქალი რო იყო რა როუკეთეს და ეს შანტაჟი რა ჩანაწერებით შანტაჟი და ასე შემდეგ ეს ნუ ეს დაახლოებით აქ არის რომ ეს მაშინაც ყოველთვის ესე იყო ხმები და თან განსაკუთრებით მაშინ ფიმი ესე იგი სახელი ფიმი იყო ეგეთი სახელი რა რა სახელი გექნება ხმა გავარდნილობა რა ფიმი არის ხმა გავარდნილობას ესე იგი ადამიანი იყვებოდა და ცხოვრობდა სადა ფიმეს ფიმის გულისთვის რა ამ ხმა გავარდნილობა ზოს ჯობს სახელის ამოხვეჭა ყოველ სამოსახვეჭელსა რა ამას მე ვასთავე აკაც ლელაც რუსთაველისთან ნაჩვენებს რომ ესე იგი გაჩვენს რუსთაველმა ეს იცოდა რა ხორ მარგალიტი ხო აქ არის რა მარგალიტი არ დაუყარო ხორებს მაგრამ თუ არის სურვა მაშინ ვინც რჩევას აძლევს კაც რომელიც ავად არის და არაჯანსაღ ცხოვრებას ეწევა სხვა რა უნდა ურჩიოს თუ არა ის რომ ჯერ თავისი ცხოვრება უნდა შეცვალოს და თუ ავტყუბმა დაჯერება ინება შემდეგ სხვა მითითებებსაც მისცეს მაგრამ თუ არის სურვა მაშინ მას ვინც მისთვის შემდგომი რჩევის მისცემისგან თავს შეიკავებს მიუჩნევ კაცად და ექიმად ეს კაცის მომენტი ძველ აკმაეთ იმაში ბერძნებთან იყო ანდრია არის ანდრას ხო კაც მიუცებ კაცსა და ექიმად ხოლო ვინც მაინც განაგრძობს კურნალობის ცდილობას პირიქით არაკაცურად და არაპროფესიონალურად ასეა პოლისიც ეხა იგი ესე იგი ნახე რაზეობს არაკაცი რა არის რა აქ ლელამ ესე თარგმნა რა ძნეობრივი მომენტი შემოაგდო რა ამაში თორემ ანდრია იქნება სიტყვა ანდრას ანდრას ბერძნულად ანდრია ნიშნავს მამაცურობას აი მამაკაცი მამაცურად ხო მამაკაცი დედაკაცი ხო ესე არის ქართულში კაცია რა კაცი არის ადამიანი ზოგადად რა კაცი არის ადამიანი ქალის და კაცის ადამიანია უბრალოდ არის მამაკაცი და არის დედაკაცი ხო აი ეს мама არის ანდრია რა ბერძნულად ანდრას რა ანდრეს мама ანდრეს ანთროპოს არის ორივე რა კაცის და შეიძლება კაცადაც თქვა ანთროპოს. ანთროპოს არის ადამიანი ხარ ვთქვა რა ანთროპოს. ან ორ ანთროპოს ფეხზენ დგომარი ალბათ რა მე აღარ მოხსენებდო. ხო ანდრია ამას ნიშნავს სიმამაცეს. ამაზე ძალიან ბევრი აქვს მე დაწერილი. როგორ არის? აუ დამოვიწყდა ეს სიტყვა. ბერძნული სიტყვაა რა. ფუკოსა გამის შესახებ რა ეს გაბედულობა კადნიერება არის მახასიათებელი ბერძნებისთვის. ესე იგი, როდესაც ჩვენ გამოდიხარ, რაღაცა სიმართლეს ამბობ და სიმართლეს აკეთებ ისე, რომ შენ არ იცი ამის გამო დაგჟიან თუ არა. როგორ არის? აუ დამოვიწყე ეს სიტყვა. ოცილებ დამოვიწყე ეს სიტყვა. ქართულად კადნიერება თარგმნება. boldness არის ინგლისურად, აი რამდენხანია რომ აღარ ვკითხულობ, უკვე ერთი წელი გადის და ბერძნული სიტყვა აღარ ჩამტარებია და დამავიწყდა ბერძნული სიტყვა. არა და tharos არის ბერძნული გაბედულობა, მაგრამ ოკეი, კაი, ნებისმიერი მასში შევა. ეხლა აუცილებლად გამახსენდება უბრალოდ ეხლა ეხლა იმაშები რა, ეხლა ეხლა გავიჭედე მანუ მეც. არა, უბრალოდ ამაინტერესა, мамаო ჩვენო სასამაღლებელშია რა. ბერზონში კედო სიმინ სიმე სტომენ კალო სტომე მეტაფოვუ აურა ერთ კიკა იქნება ბერზონად კიდე ჩამდარებინენ მომენატრა ბერზნული ენა მომენატრა ეხლა დავიწყო ბერზონადაც კითხო მაგრამ ორი უზარმაზარი წიგნი მაქვს ასაკეთხი ოთი ფილანთროპო თეოსი პარკი კედელაქსიონ დესპოტა მეტა პარისია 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 ხო პირში მთქმელობაზე დიშე როცა პარისია პირში მთქმელობაზე პირხსნილობას პარისია პირში მთქმელობა პარა პარო
paro aro a persuade per per cinque parisia ada sore ta care a care antri ame chirdeba gabe du ame chirdeba khneo ese profesulat ro moikce ise moikce rogurt saciro ara mashi khar katsi da zneobat smodis ak ese ge adamians ekhmarebi ekhimi ra ise ro itsi ro imas aferi ar ushvelis ra intoro imon sheitsualos is mara agzeleb pulis gulisvis ara ragatsis gulisvis ara katso da ara profesionalovat miuchnemo ra აკადემიზე კაცურად, კაციც არის ხო და ხელოვანიც ხო, როგორ ამბობ, მე კაცად და ექიმად ხო. ესე იგი, პროფესიონალისტებს გაბედულობა ჭირდება, პეშინთქმელობა ჭირდება, სიმხნევა ჭირდება, ჭაბუკობა ჭირდება. და ეს ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელია ბერძნული კულტურის, რა, რომ ადამიანები აი წინასწარმეტყველებს მოდიან, იმიტომ სხვანაირად არ შეუძლიათ. მოდიან, იმიტომ რომ ეს წორია, მოდიან, იმიტომ რომ ეზიზღებათ რომ არასწორს ყვეთ. მოდიან, იმიტომ რომ ეს მათი ვალია, იმიტომ რომ სინდისი აწუხებს და ეს არის გაბედულება. ამაზე ძალიან ბევრი წელს ფუკუ ამის შესახებ. რომ ეს არის მახასიათებელი ადამიანმა უნდა გაბედე და იაზროვნე რომ არის რა კიდე გამართლებული მოტივი, რომ გაბედე და იაზროვნე, იაზროვნე მაინც სწორად, რომ მე შენ რა დრო დადგება, აი კეროსი დადგება, ჟამი დადგება, ხელსაყრელი დრო ჩაგივარდება და რაღაცა მოხდება. ან ბოლო-ბოლო ქალაქში თუ ყველა სწორად აზროვნებს, ან მამარდასულსა გარკვეული რაოდენობის ადამიანის სწორად აზროვნებს, მაშინ იმ რაღაცა შთაგონება იმ თავრებსაც მოუვათ, რომ შთააგონეო რა. და წირვაშიც არის მომენტი, რომ შთააგონე ჩვენ თავრებს, რომ კარგად მოიქცენო რა. წირვაში ეს აი ის რასაც ხე პლატონი აქ ლაპარაკობს. ამგვარ ვითარებაშიც მე არაკაცულად მიმაჩნია ის, ვინც რჩევების მიცემას განაგრძობს, ხოლო ვინც არ განაგრძობს კაცად. ანდრას ესე ეს არის ეს მომენტი. ვო, ლელა მას აირჩია. არავის ვაიძულებ მომისმინოს. საკუთარ შვილსაც კი. სამომრეობა არ არის. ეგ უნდა საკუთარი ნება უნდა ჩაიდოს. ამდა ზოგადად დისციპლინა ცემა, აიძულე ტირანები რა საკეთებია, ისწავლე ეკლესიაში ვარ და დიხარ დედას გიტირებ. მე კიდევ არავის ვაიძულებო, იმიტომ რომ ცოდნა ჩდება იქ, სადაც ადამიანი არის თავისუფალი. მე თავისუფალი რა უნდა გითხრას რა ამის დედავტირე რა და არ ცხვენია ზურაჯაშს და ეგეთი ტიპებს თუ ვერ გავიგე. რატო აკეთებენ ეგეთ რამეს რა, რომ აი რაღაცა საშინელებს ლაპარაკობენ ამ ბერძნებზე და ყველაზე რა, რომ იმისათვის რომ აი მართმადებლობა და ალ და უ და რაღაცა არ გინდათ ბიჭუნო აკეთებთ ამას რა. აი ზურა ნაკლებად აკეთებს მაგრამ არა ზურა ის ამას აკეთებს, ზურა აზროვნებს ერთი, ვინც აზროვნებს და არჩენები არც აზროვნები რა უბრალოდ რა. უბრალოდ ზურას მაგითო ვერ ჩიტორე, ზურა ოქროკაცია კაცო. მონას მიცენდი რჩევას და თუ არისურებ და დაჯერებას ვაიძულებდი. მონას ესე მოექცევიო. მაგრამ ის მინდა თავისუფალი გავზარდო, იმას იძულება იმაზე არ მოსულა. ხოლო მამისა და დედის იძულება უწმინდურ საქმეთ მიმაჩნია. თუ არ უნტყობა მათი სახეი, გონება არ დაუბინდა. ხო, ძალიან ბევრი დრო გავიდა. ხო, კი არის. ხო, მაგრამ აი ამ ციტატას წავიკითხო და ამთი დავამთავრებ ამას რა. მე კიდე მე ჩავწერ. ნახოთ. ვიქერხასეც. გონერი ადამიანი თავისი პოლისის შესახებაც ასე უნდა ფიქრობდეს და ფიქრით ცხოვრობდეს. მან უნდა თქვა სათქმელი. თუ მოეჩვენა რომ სახელმწიფოს მართვა კარგადაც არ იმართება. ოღონ იმ შემთხვევაში თუ არ არის მოსალოდნელი რომ მისი ლაპარაკი ფუჭად ჩაევლის. ან მას ეს ლაპარაკი დაღუპავს. მაგრამ ნუ მიაყენებს სამშობლოს დარტყმას სახელმწიფო გადატრიალებით. თუ ხედავს რომ ადამიანთა გაძევებისა და მსხვერპლის გარეშე სახელმწიფო საუკეთესო სახელმწიფო წყობა მიუღწეველია. პირიქით, შეინარჩუნოს სიმშვიდე და ილოცოს იმისთვის, რომ სიკეთე მიეცეს მასაც და პოლისსაც. აი ეს მომენტი, ილოცოს მომენტი არის მოლოდინის მომენტი. ეგ იმ ფილმშიც არის. ეხლა რა გავქნა თუ კამერაში ვარ თუ რა. აი, აი ხო გამოსო გაზი მომდის უკვე რა. ეხლა რა უნდა ვქნა და გითხრა ებრაელები ერთმანეთს და ეხლა უნდა ვილოცო. ეხლა არის ჯამი ლოცვის. თუცა იმედი აღარ არის. თუცა დაрамდულები კიცი რომ არაფერი არ მოხდება. აი მაშინ არის ღმერთის ადგილი. ესე იგი შენი შესაძლებლობა მაქსიმალურად უნდა ამოწურო ადამიანმა, რამდენადაც შეიძლება. აი სწორედ იქ შეიძლება მოხდეს რაღაცა. ეს რაღაცა იქნება სუპლუსი დანამატი. ეს იქნება რამხთაებრი. ან იღბალი, ან რაღაც ეგეთ.
Coneri adameni tavis polisi și sa gbe ase unde e picrobis da am picrit schorob de zman unde at kova sat kmeli. Tu mă eci unde un sahet zipo smart, va carga ar țari marteba. O gonim și întrova și tu. Aris musalodneli romisi la pare că tu ar aris musalodneli romisi la pare că pucea ceaiul is armaz es la pare că da cupos. Magram nu mi-a cai de samșulos dar cum să acum tu gata trebuie să tu credeau să rom adamian ta gazeu bise da scopris garișe să acum zip sau că te sacă scoba, mi uță veni. Fui că tu n-aș fi n-ar ține simt și de el, să simt să câte mese mă stăpânesc. Vă zic, am o să rotu o mie, să ci rotu o mie, una e o să ră. Mă ne am drus să-ți o dar ar vedea să stic de să dai luțul să rocă pe șumă de ceai iarăs. Dar gana ramia niște zucă te svin, mi se cuele să dă borotebe, tu are ispacti, haus tu are mazguerdit, asetia de amia nebui. Zic, ne gubrem. Poate vezi mai gubre biar. Haos. Segi. Coeli țarare. Spasaiți-a sami, mă, cu tine spasuță tisecea. Ești o ura, brățeană, mă, serpiu sau rău, mă, tcua. Mă gripe la tunie. Bana. Dar ești tuite unde copil cu s-a cutartan, ta, ta, mă, mă, și ești uri, s-a cutartan. Spasaiți-a sami. Ich sind dann ein bisschen mehr, ja, da meine ich, sag gut, da ist der Matz, hat es sich an so, dass ich achte, gut. Aber es ist, was geht halt. Aber schön, sag gut, da ist der Erzsch, und dann schön, gut, ich gehe da, ich bin nicht das. Ich sehe nicht, ich habe mich schon, dass die Jungs in Mobil, und dann meine Tänne, dann kann ich auch noch in der Zeit noch mit Zma. Ich sehe nicht, Philosophie ist nie, da gesagt, ja, gachte, die Jungs, was mir gehofft, aber mit Schule, wir haben keine Gubis abbezrezen, und die Jungs, und so. Occasional friend. Romelits, megobarta im rolesubas akhasiate da stumar maspinzlobis ziarebse da misteriebshi tanamotsilobis tanamonatsilobis shedegat qalibt. E misteriebshi tanamon liturgiashi rot gakhar erta dragze. Nu misteri khalakun moulenebi ara akhaltsels agnishnos. Mare misteri are ekes mats. Tu amaso aketeb to amashi megobrebi khar to ra. Ari arnishnos es impros amkhanagebi khar es tu ertat ari filosofote mogat ert erti ta gulit omonia berzo imto are mere berzo erti ta gulit ta erti ta sulit ta erti ta omonia. Omonia are erti ta gonebit. Zegi etnaet una iazro no adamian ara unda ipikro unda ipilosopos sakharebashi imas liturgiashi somoni omoni az tana tana gonebrivot ert gonebrivot zegi ragatsa ert gonebashi unda iqot da une pikrobdet ertnae uno filosoposobdet ra mogot unda filosofiuri sapu saupuzle laparaki unda kono iqot gultsfeli unda iqot am shemtkhovashi gabedulebi da pirveli kshes una davakero da amisnia da gzebeli gamegobrdebit ra. Aruhala, dar arganar, ubrul meu grobi și cade gahta meu gobara, mi tau și supali agza gantle, mi campi robul, iar tu bi s-a putut. Iar tu mai tu nagzar. Ubrul meu grobi tkiara, iar te ceam, iar te ceam, mene prima sa axu, am zis, Aristoteles. Nu da e morcile, ba Sicilia, nu scoa polisia, da mie ne-ps despoteps. Asetia ce mi situa, are me da e morcilus. Canonul. Ești gaxut, are canonul român, canonul sunt tu, ești canonul despot și mă regulea. Despotul ești am nemorcileba, are aprit aris cargi, arți mati suinți imorcilebs, arți mati suinți tamorcilebul. Nu s-a văzut ce vorbe, dar eu cu pe baura, ești nici n-ai zis. Isudia matuis, mati șulta șulebise, dar știau mă ulebise. Asta e cam o stile, dar sule dam cupeli, am hotărât un double, dar a tau spăl, sule double, dar a tau spăl, sule smost sunt, am goari sargăblis mă hucea. Ma ad araferi ca e ghive timisara, ari scutaie briu de adamenul sicete, tu samartlina na va momolsa an atmuși. Dacă tu taie briu de adamenul sicete, clavis orma copa. Veți adiam ce și marite, pa și gerdioni da merți cum ne vine, și am de gdionisiosi, ne s-a mechit cu e hart. Tami gerit, Zeusis mesame, Zeusis mesame xnelis culistus. Șehete Dionisos da Dionis, madgan ertma ar da mi gerada, ahla cuda cholus.
მეორემ კი დამიჯერა და მშვენიერი სიკვდილით დაიღუპა. ჯოს სიცოცხლესა ნაზრახსა სიკვდილი სახელოვანი. სიკვდილში სიკვდილი მოწამეობა ასე შემდეგ ნახლებს იძახის პლატონი. Ce ar cost patroni? Ok, cai, mere aici, n-ai vrut să-mi iei din nou. Dacă am imartul ebit cu tulub de echad, albat cu data în cent am imartul ebit mecne magra. Sulia, da, mă gândeam și eu am istorit din suli arax. Ho, visat suli arax, zic să ac suli, da, visat arax suli. Aia care zi am niște noi, ce înșori suc, da, mi-și venire, ce înșori suc, da, vi arawi nariz, da, asetiri romți copilul, ho, vere ca hdevo, da, robor ce zberuzgonia, bednieri. Ezek imas gara gro maradiulat itskhorebo ra da ditkhans itskhom ai ez ar mogitans bednierebas ar mit rogor tskhorob mogitans bednierebas tsudi tu kargi suliad moklebulia mishchnelobas matvis visat suli ara aks es ori ra mkholot suls ekheba ikneba es sxeultan ertat tu tsalke zveli da tsvina sitqvebis aks tsamdes unda muda ეს მაგალითია ხო ეს სული ჩვენ ხო ამ რომ ყველა ადამიანს აქვს სული და ეს ამას არა ყველა ადამიანს სული მოსაპოვებელი აქ არის მამარდაშვილი ამას რომ პლატონის სულელი კი არ იყო რაღაცა მოიფიქრა იდეები არსებობინო სულები არსებობინო და მე დაიჯერა ამისი ის როგორც გითხარდით ტექნიკულ საშუალებად გამოიყენა იარაღად გამოიყენა სულის არსებობა და სულში არსებული მარადიული იდეები არსებული კი არა სული რო იცნობს იმ მარადიულ იდეებს მერე უბრალოდ ცხოვში ხდება ივიცხებს. აქ ამბობს რომ სული არა აქ ადამიანზე. ესე იგი სულის გამოსაღვიძებელია რა, გასაფრთხობელად სულის. რა გამოსაღვიძებლად სულის. სულის გამოსაღვიძებელი ზიმაში გვაქვს რა ქვია. წმინდა ლიტურგიაზე გვაქვს რა, ის ზიარება რომ მოხდა სულის წმინდა გადმოვიდა ამ ძღვენზე და ამაზე რომ მივიღებთო ეს იყოსო. ესე იგი ზიარებას რომ მივიღოთ განსაფრთხობელად სულის და გამოსაღვიძებლად სულის, ესე ფრთხილი სული რა, ესე იგი ფრთხილის. ის ამბობდა მე ერთი ლიტო იმას ასწავლა ლიტურგიას აკადემიაში და გადაწყდა. და ის ამბობდა რომ ახლა მივაწეკი და ყვაც დამებს და მომკლავს ჩემი სულიჩი. და ის ხანჩეს ის და გადაწყდა რა და ემართა მანდა მანდა ჭიკითხე შეყო მაშინ გადაწყდა. Da, ის ამ სული უკდავია, ისინი გვაოწყობენ სული უკდავია, ის გასამართლდება და მას უნდა საზღაური მიეგება, როცა სხეულიდან განთავისუფლდება. ამიტომაც უფრო ცირე ბოროტებად უნდა მივიჩინოთ დიდი შეცდომებისა და უსამრავლეს დათმენა, ვიდრე ჩადენა, ეს მე რემაში წერია. ახალ აკმაში წერია და ო დიდი პავლე როგორ ჩაუხთაებრივა შთაეგონა და არავის მანამდე ესეთ რამე არ უთქვა ედიშენ. აი კითხე მე ლექციები ხმაკაზე პავლეს თუ მე არა სწორედ ატარებს აფროდიტეს სახელზე ზავით რა თუ არის თუმცა ანგარებიანი სული დღარბი კაცი ამას არც მოისმენს და რომც მოისმინოს სასაცილოდ მოეჩვენება ის უსრცხვილო დიტაცებს ყველგან ყველაფერს რაც როგორც ხეცს ჰგონიო რომ არის საჭმელი სასმელი და რამაც ის დაბიო და საიზღარის სიამოვნები შეიძლება აღავსოს რომელიც არასწორად ატარებს აფროდიტეს სახელს. ძოს უგულოს სიყვარული ხვევრნა კოცრამ მტვრაშ მტვრუშ. აფროდიტეს ილამაზია ხო სიყვარულის. არ არის რა და სექს მიეცემიან. ესე იგი რა რას პაზე ესე პაზებს რომ საჭმელი და სასმელი კი არა და არა სასუფეველი საჭმელი და სასმელი კი არა და რაღაც. პლატონის არის ეს ხო? რა თქმა უნდა, შედა ქრისტიანობის თავისებურად მოაქცია ჰიერონ მაშეძლო. ის სოქს გააწევდა სხვებს და იმორჩილა და ამათ უფრო ადვილად ვიდრე ეს ჰიერონ უიცობის თავხედობით. აი ეგეთი ისა, უიცობის თავხედობა, როგორი მუტალამე, ხო აი, MMK-ლები რომ აი, როგორ გიوارდები. მოგახტებიო. და გონიათ რომ ისინი მეგობრები არიან, თუ ერთად ეზიარებიან ერთად, ასე ამდენი არც აზროვნებიო.
da, uicovis tavhedoba, ეს კაბედულება ერთი მხრივ ანდრია და მეორე არის თავხედობა. Როდესაც ფრინველები უკეთ ნიშას მოგცემენ, ხო, აი გამოიცანი, შეხედეთ ოცას, შეხედეთ ფრინველებს, გამოიცანი და ფრინველებზე იმაშობოდნენ რა, რა ქვია, მანდის აკეთებდნენ. წინასამეთყოლე ფრინველების მიხედვით. Და ფრინველები შეიძლება აღზრდის სურვილები, როდესაც ახლა კი მესამე როცა ბედი გწყალობდეს, რომ ბედი გწყალობდეს სიკეთის მომოსავლის სათხმელი ვთქვათ, გირჩევთ რომ თქვენ მეგობრებო მიბაზოთ დიონს სამშობლოსა და ზრუნასა და ცხოვრების გონურო წესში და ოდესა ფრინველები უკეთეს ნიშანს მოქცემენ, კვლავ კეროზე ალაპარებენ, დროთა გამოცნობაზე ალაპარებენ, მეორე მოსვლის ნიშნებზე რა, ახალსახარებში. ეცადეთ და აღასრულოთ მისი სურვილები, თუ რა იყო ეს სურვილები, ჩემგან ნათლად მოისვენეთ, ვისაც დორიულად ცხოვრება ისე, ვისაც დორიულად ცხოვრება ისე, როგორც მამი ცხოვრობენ, არ შეუძლია, ვინც დიონისოს კვლელებისა და სიცილური ცხოვრების წესს მისდევს, მათ ნურც მოუწოდებ და ნურც იფიქრებთ, რომ ოდესმე რაიმე სანდოსა და ჯანს სახს გააკეთებენ, სხვებს კი მოუწოდეთ, რომ იზრუნონ მთელი სიცილიაში განსახლებისა და თანასწორი კანონებისათვის, მოუწოდოთ მათ ამისთვის სიცილიიდან და მთელი პელოპონისიდან, ნურც ათენის შეგეშინებათ, იქაც არიან ადამიანები, რომლებიც სხვებისგან სიქველით გამოირჩევიან და სულ სტუმართმოყვარე მასპინძლის მკვლელი. შინაგან ადამიანზე ხოლო რომ დაპირისპირებაში ბოროტების ბოლო არ მოეღება, სანამ ბრძოლებში გამარჯვებული არ შეწყვეტენ შურიზების მიზნით ადამიანთა გაძევებას, კვლელობასა და მტრებისათვის სამაგიეროს გადახდას. გირჩი ამას იძახის და გიჟები ხართო და ქართველები არა! გამოსავალი ერთია, მათ უნდა ისწავლონ საკუთარი თავის მართვა და შექმნა ყველასთვის საერთო კანონები. ამ კანონებმა მათ გამარჯვებულების იმაზე მეტი სიამოვნება უნდა მოუტანოს, ვიდრე დამარცხებულებს. Ამ კანონებმა მათ გამარჯვებულების იმაზე მეტი სიამოვნება არ უნდა მოუტანოს, ვიდრე დამარცხებულებს. ამით გამარჯვებულები აიძულებენ დამარცხებულებს ისარგებლონ კანონებით, რომლებსაც ორმად იძულების ზალა აქვთ, მოწიწებისა და შიშის. და მე განსაზღვრეს მოწიწება და შიში რა არის. აი ეს მოწიწება და შიში შემდეგ არისტოტელეს იმაშიც არის და ტრაგედიაშიც არის შიში და მოწიწება თანაგრძნობა ესე იგი თანავმოვა თანავმოვა და მოწიწება აი რა ახსნა მოწიწება როგორი კაბედულები არიან ეს საინტერესო იქნება ამ ორი ციტატის ამისი და პლატონისის არისტოტელეს შედარება ორმაგი იძულების ზალა ერთი გეუბნებ რომ დაამარცხებ კი არ უნდა მერე დავით აღმაშენებმა გააკეთო თბილისში რო სამი დღის დევნის მერეო ყველა მოქალაქეს მიცაო და თანამარი უფლებები მუსლიმებს არამუსლიმებს იმას ამას ამას ნუ აქ გასაგებია მონებია ჯერ მანამდე არ არის მაგრამ ქრისტიანობას მონობა მე-11 საუკუნემდე ქონდა ასე რომ დღემდე ქონდა კაცო რა დღემდე გრძელდება მონობა და ისე ხო მაგაზე არც არის ლაპარაკი ხომ ადამიანო ხომ მაგრამ ორმაგიზულების ზალა ეს მაგალითის რო ორმაგიზულების რო ჯერ ის ვინც სამ კანონის ადგეს თვითონაც მასეც ხო შიშით იმიტომ რომ დაიჯება რა თუ უკვე კანონი დაიჯის რა ეს მის შიშით რო აი თუ არ გავაკეთებ დავიჯები ერთი მხრივ მაგრამ მეორე მხრივ აი ესენი თვითონ ცხოვრობენ ამ კანონებით აი ესეთი ქველები არიან და მათ მიმართ მოწიწება თაყვანებდება ეს მე პერიკლეს სიტყვები მეორე პერიკლე ამ ყოველ ჩვენი კარები ღია მოვიდნენ ათენში ნახონ ისარგებლონ თუ ჩვენ როგორ ცხოვრობთ აქ დემოკრატიის ხანდაზმულები მათ შეუნდა ყავდეთ შვილები და ცოლები რაც შეიძლება ბევრი წინაპარი კარგი და სახელოვანი ესე იგი ეპისკოპოსი ერთი ცოლი უნდა იყოს და ქმარი უნდა იყოსო და რაღაცა ეს პავლეს რომა აი აქაც აღებულა ის უნდა იყოს ხანდაზმულები რაღაცა ძალიან ახალგაზრდები არ უნდა იყოს მათ შინ უნდა ყავდეთ შვილები და ცოლები ესე იგი ოჯახის მეურვეები უნდა იყოს კარგი მეურვეები და ასევე დიდგვაროვანი კარგი წინაპრები ხა წინაპრები როგორ არის რომ ესე ვისი შვილიც ხარ ხო გადმოდის რა შენზე რა კარგი აღზრდა უნდა ქონდეს არისტოკრატი უნდა იყოს მერე ყველა თავი რომელიღაც გმირთან აიგივებდა მაშინ ათენში და მაშინ აი ჩემი ამ გმირის ჩამოვალი მე იმ გმირის ჩამოვალი ზოგი კი ვაფშე ღმერთების ჩამოვალი თვლიდნენ თავკუთარ თავებს ხო დამოცირებელი ის არ არის და ტირანესაც ნამდვილად შეეპერება გასრევით თუ ისინი ხურმოკულით საზრდოობენ. Ну, არ ცოტა არაფერი არ არისო რა. ესე იგი, ჩამოდი და ასე ვიპირო, უპირო ცხოვრისა საჭირო იყო გამოსთა მართლაც იყო დიონისოსის შეპყრობილი ფილოსოფიით, როგორც ცეცხლით თუ ტყუილად აღწევდა უხვად ასეთი ხმები ათენამდე. ამგვარი გამოსის ხერხიც არსებობს. დამოცირებელი ის არ არის და ტირანესაც ნამდვილად შეეპერება გასრევით თუ ისინი ხურმოკულით საზრდოობენ. Ну, რა გამოსადო
ეს გამოსდა და ამცერებელი არ არის. Magram unda gamoitsados, adabe martla uqvars filosofia, mas ra tsetsxliedeba svanaira darshe madlshia. Madrid mokmedes, akavd gavarda svanaira darshe mizlia. Tu rogor. Amarda shuli meores am nas. Luteris am sitqas. Am sakmisvis shesaperisi da misi khivsia. Mashi miqvdeba rom saotsari gzis shesakhep ismina da akhla zava unda moikrpos rom angzas gaqvi khu svagra tu. Poiktsa tskhoreba arghis. Filosofia razgeuneba, ai mere Paulus aqo, upale, gmerti tsetskhlim chameliao, ra. Esegi tsetskhlit mogedeba gmerti da svanera ar shegizlia es ukve, antebuli khar, agznebuli khar, gznebashi khar, sakhto mijmulobis zalit darbi khar dghes da vels. Shto esegi svanera ar shegizlia, es aris sheni motivi tskhorebis, es aris sheni modusi tskhorebis. Ეს არის სხვანა ცხოვრება არ ხის, არ გიხის სხვანაირა ცხოვრება. შენ უნდა იცხოვრე აი ამ ფილოსოფიურ აზრში, აი ამ ჭეშმარიტების გაგებაში, ამ სინდისიერად უნდა იცხოვრე და შენ სინდისი უნდა გწვავდეს შენ. თუ ესე არ არის, ხო, თუ ამა თუ ასე ვერ ცხოვრობ, მაშინ არ გიხის ეს ცხოვრება. ეს ფასი არ აქვს ამ ცხოვრებას საერთოდ. ეს არის რომ გაუაზრებელი ცხოვრება, ის ამოს ის ამოს მე. ხოლე საერთოდ დავშალე. Okay, guys. Zate gauazrebeli tskhoreba, tskhoreba targiso, ra me Sokrate amos eket. Rato amob Sokrate magas bicho. Ara, rato mexsiere. Kho, ai rak aris mexsierebaze, biza maga ai ragatsa. Okhvet ამსთან მსგავსი ფიქრები ცხოვრობს ასეთი ადამიანი. ის კლავდებურად თავის საქმეს აკეთებს, მაგრამ ყველაფერში რასაც არ უნდა აკეთებდეს, მისდევს ფილოსოფიას და ყოველდღურად ცხოვრობს ისეთ წეს, რომელიც ძლიერად ავითარებს მასში სწავლის ნიჭს, მეხსიერებასა და სახად განჯის უნას. ამის აუ აქ ბევრია სალაპარაკო რა და ამ ხო ამას მე გავაკეთებ რა. ოკეი, აბა ჰე.